სამი შვილის დედა საქმეს ყველანაირად ვიმარტივებ და ჩოფერში დავიწყებთ ქათმის კატლეტის გაკეთებას. პირველი ფენა იყო ხახვის ტაფილო, ნიორი და ფილე თვითონ. სამი კბილი ნიორი, ერთი სტაფილო და ერთი ხახვი. მეორეჯერ ისევ ერთ ფილეს ვაბლენდერებთ, ვაჩოფერებთ, ერთი ცალი კვერცხით. ეს არის ყველი, რომელსაც ცოტაი თხის ყველის გემო აქვს და ძალიან მოუხდა გემოში, ვისაც გიყვართ. თუ არა და რაც ყველი მაქვს ხოლმე მორჩენილი, იმას ვაგდებ და აგემრიელებს, მაგრამ ამის გემო რაღაცნაირად განსაკუთრებით მომეწონა და არაჟანი დაახლოებით დამატეთ 3 სუფრის კოვზი. მეორე ეტაპსაც ესე დავაბლენდერებთ და ისევ თასში გადავიტანთ. მესამე ეტაპი იწყება ისევ ახალი ერთი ნაჭერი ფილე, ისევ კვერცხი და ერთი თავი ხახვი, ანუ სულ ვიყენებთ 2 თავ ხახვს და 2 კვერცხს. ესე გადავიტანე, ვამატებ სვანურ მარილს, თქვენი გემოვნებით სუნელებს, რაც გინდათ, აქვე მაქვს გაყინული ოხრახუში და ქინძი ერთად და ამასაც ჩავამატებ. და მერე უბრალოდ კოვზით ამომაქ და ვწვავ, არც ფქვილში ვავლებ, არაფერში, ცოტა მახინჯი ფორმებია, მაგრამ უგემრიელესია.